მეხუთე ადგილი ტაივანი. ამ გზამ ტაივანში ბევრი ტურისტი მცხოლის ნერვები შეიწირა. გარდა იმისა, რომ საშინელ სიმაღლეზეა, ამ გზაზე მუდმივად ტაიფუნების შიშით დადიან მცხოლები. ამ ყველაფერს ემატება მიწისძვრებიც. მეოთხე ადგილი ნორვეგია. ერთბაშად საშიშიც არის და ლამაზიც, მაგრამ რა წამსაც ამ გზაზე მანქანით მოხვდებით, იმ წამსვე გადაგავიწყდებათ ყოველგვარ სილამაზეზე ფიქრი და აზროვნებაც. სჯობს საჭემ ყარად გეჭიროთ ხელში, განსაკუთრებით ზამთარში, თუმცა წელიწადის ამ დროს ამ გზას ხელისუფლება უბრალოდ კეტავს. მესამე ადგილი ქაბული. ჯალალაბადის გზა. ავღანეთის მხოლოდ ყველაზე გაბედული და პროფესიონალი მძღოლები ბედავენ ამ გზაზე გავლას და კიდევ ისინი, ვინც უბრალოდ სხვა გზით ვერანაირად ვერ მოხვდებიან დანიშნულების ადგილზე. ვის მოუვიდა ამ კლდეებში ასეთი გზის გაყვანა, არავინ იცის, მით უმეტეს იმ ტერიტორიაზე, სადაც თალიბანის რაზმები ბუდობენ. მეორე ადგილი სტელვიო. 48 საშინელი, მაგრამ ულამაზესი მოსახვევი. ამ ლამაზი ადგილის დასახელებიდანაც კი ჩანს, თურა სილამაზეა გარშემო, მაგრამ რა თქმა, დანიშნულების ადგილამდე მისასვლელად უამრავი ძალღვანე სჭირდება მცხოლს, რომელსაც 48-ჯერ უწევს საჭის ტრიალი. ხოლო პირველი ადგილი ინდოეთი. არასოდეს არ აირჩიოთ ეს გზა ინდოეთში მოსახვედრად, თუნდაც ექსტრემალური მგზავრობის ფანატი იყოთ, იმიტომ რომ უბრალოდ რომელიმე მოსახვევში ნერვები გიმტკუნებს და